გამარჯობა, ჩამოკარგება, მოგესალმებით. როგორ ხართ? იმედია ყველაფერი კარგად არის, კარგად მივდივართ მიზნებისკენ, მოამზადეთ სიმღერა, მოამზადეთ ცეკვა და ხვალ დიდი სიამოვნებით ჩაგეხუტებით და გაგიცნობთ პირადად, ვინც იქნებით, რა თქმა უნდა. დიდი სასიამოვნო შეხვედრა გველოდება. დღეს რამე განსაკუთრებულ ტექნიკას და დავალებას უკვე აღარ მოგცემთ. ფაქტობრივად ის ორი ტექნიკა, რაც წეღან დავდე, ძალიან მნიშვნელოვანი ძლიერი ტექნიკებია. შესაბამისად ამ ტექნიკებს გააკეთებთ. RPT რა თემაზე არის ჩასატარებელი პირად სესიებზე, იცით უკვე, ხო? კაპიტნებმა იციან და ზოგი მუშაობთ და ზოგიც კვირის დარჩენილ დღეებში იმუშავებთ. ესე იგი ხვალ 19 საათზე გვაქვს შეხვედრა, მისამართი იცით. თუ არ იცით, მოგწერეთ, კეთი მოგაწოდებთ. კიდევ რა უნდა მეთქვა? პარასკევს შეხვედრა, ეს ონლაინ ჩართვა აღარ გვექნება, გვექნება ჩართვა შაბათს. მოდი გავაკეთოთ შაბათს ესეთი შემაჯამებელი. ჯერ კაპიტნები შეაჯამებენ პარასკევს, ხო? თქვენთან ჩართვები ექნებათ პარასკევს მცირე ჯგუფებში. და შაბათს უკვე შემაჯამებელი ჩართვა გვექნება ჩვენ. გავაკეთოთ 12 საათზე შემაჯამებელი ჩართვა და ყველაზე მიღწევატორის გამოვლენა და ყველაზე საუკეთესო კაპიტნის გამოვლენა შაბათს 12 საათზე. ესე იგი, ეს არის გამოდის ჩვენი ბოლო ონლაინი შეჯამებამდე. ხვალ 4 შაბათს გვექნება ცოცხალი შეხვედრა. ვინც ცოცხალ შეხვედრაზე მოდის, გარკვით თქვენს ჯგუფებში და ვინც არ ხართ საქართველოში, რომ პირდაპირ ხაზზე იყოთ და თქვენს გაიზიაროთ ის ენერგია და სიხარული, რაც ამ შეხვედრას მოაქვს ჩვენთვის. პარასკევს იქნება შემაჯამებელი საღამოს კაპიტნებთან და შაბათს კიდევ 12 საათზე ჩვენი საბოლოო ონლაინი შემაჯამებელი შეხვედრა, გამარჯვებულების გამოვლენა და დამშვიდობება. მეც მინდა გაგაცნობა. კი ბატონო, ქეთი, როცა აქ იქნები, მე შევხვდეთ და სიამოვნებით გაგიცნობ მეც ჩემო კარგო. დავალებებს დავწერი ხოლმე, რაც არის. თუ კითხვებია რამე კიდევ დამატებით, რა თქმა უნდა, მომწერეთ. სხვა განსაკუთრებული არაფერი. ვამთავრებთ უკვე და უბრალოდ გეგმებს მიყვებით, სესიებს ვაკეთებთ, ტექნიკებს ვაკეთებთ და ვემზადებით დასრულებისთვის. აბა, კარგი და დროებით. ყველამ ერთად ვიმღეროთ, კი, რატომაც არც თუ ისე ბევრნი ვიქნებით, რამდენადაც მე ვიცი ქეთისგან. ყველამ ერთად ვიმღეროთ და ვიხალისოთ. ამბა დროებით.